იარაღი აქვს, დიდი თხოვნა მექნება და დამირეკეთ, შევხვდით, ერთმანეთის გავიცნოთ და იარაღი ჩავიწეროთ. მიუხედავად იმისა, რომ თოფი იაფიანია, თვითონ დაფარვად რამე კარგი აქვს რა, მე მომეწონა. პლასმასი სხვათა შორის არ არის ცუდი და აი იმას ვაკვირდები ხოლმე აი ამ ადგილს. კარგი გადასვლა აქვს რა, აი უხარისხო და რაღაც არ არის. ტრადიციულად როგორც თურქულ თოფებს აქვს, აი ეს უკან მხარზე მისადები არის კაუჩუკის, კაი რეზინია. აი აქ აქვს მარტო ეს თამასა, ლულაზე უკვე აღარაფერი აღარ მისდევს, მაგრამ რო ამაში გაიხედებით ესე ხო? აი გაახედეთ უჩანს. აი ამას თვალს რო გააყოლეთ, პირდაპირ სამიზნე ჩანს კარგად. სამიზნე რკინისა წინ კორა და უძრავია, აი ესეთი რაღაცა და აქ უყენია ფოსფორი. ანუ ადვილად დამიზნებადია რა. და სხვათა შორის ეხლა.